მე თეონა მოსია, ჯაზის მომღერალი და უკვე თითქმის 19 წელია რაც ვენაში ვცხოვრობ. საქართველოში ხშირად ჩამოვდივარ და თითქმის ყველა ჩამოსვლა არის ემოციებთან დაკავშირებული. მაშინ როდესაც თვითმფრინავი ეშვება, გრძნობ რაღაც განსაკუთრებულ ემოციას ჩემში და რაღაც საკუთარ მიწასთან კავშირს. ყოველ ჩამოსვლაზე, რა თქმა უნდა, ხედავ რაღაც ცვლილებებს და ის ჩემთვის ნაცნობი ადგილები, სულაც სხვანაირად გამოიყურება. ჩემთან სოფელში სახლში როდესაც ჩავდივარ, რაღაცებდაც კი მიყურებს, იმიტომ რომ თუნდაც ის ხეები, რომელთანაც მე გავიზარდე, უკვე აღარ დგას, მენატრება თუნდაც ის პერიოდი, როდესაც ბავშვობაში რაღაც ხის ძირში ვიჯექი და ვოცნებობდი ევროპაში ყოფნაზე. Და შემდეგ წავედი როგორც გერმანისტი სულ სხვა მიზნებით ავსტრიაში. თავიდან მღეროდი და ვუკრავდი როკ მუსიკას და აღმოაჩინე მუსიკოსები, რომლებმაც მითხრეს, რომ მე უფრო მეტი გაკეთება შემიძლია. Და აქედან მე წამოვიდა იდეა, რომ დამეწყო სწავლა კონსერვატორიაში. ჯაზ ვოკალზე და ეს სრულიად მოულოდნელი იყო ჩემ ცხოვრებაში. აი დღესაც კი მიყვირს თუ როგორ გადავწყვეტე ეს ყველაფერი. მოვაჩინე სრულიად მრავალფეროვანი მუსიკა, მუსიკოსები სხვადასხვა ქვეყნებიდან და მათ ჩამოაგდო თქმა უნდა თავიანთი ბგერები, ეს უფრო მრავალფეროვანია, მითუმეტეს ჯაზი ძალიან მრავალფეროვანი არის, აქ იყო ეთნოჯაზი, აქ იყო ლათინოამერიკული ჯაზი, ასევე მუსიკოსები ამერიკიდან და როდესაც ვნახე, რომ მათ ჰქონდათ როგორც ჯაზის მუსიკოსებს გავლენა თავიანთი ქვეყნის მუსიკიდან, ასევე ვიფიქრე, რომ აი რატომაც არა, როდესაც ჩვენი მუსიკა ისეთი მრავალფეროვანია ასევე და ჩვენს მუსიკაში არის ზუსტად პოტენციალი, რომ დაუკრა ჯაზი, ეს ჩვენი ხალხური სიმღერები ხომ იმპროვიზაცია არის და დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით სამეგრელოში ასევე არის სრულიად სხვა მუსიკა. მაგიდან გაჩნდა იდეა, რომ გამეკეთებინა მეგრული ჯაზი. თავიდან ვაკეთებდი არანჟირებას მეგრული ხალხური სიმღერების, შემდეგ უკვე მოგვიანებით დავიწყე საკუთარი სიმღერების წერა. რა თქმა უნდა, როდესაც მეგრულ სიმღერებს მღერი ვარ, უფრო თავისუფლად ვრცნობ თავს. ერეხელი ვარდა, მერეხელი ელისბარი ადეცალი სარიგო. Mikelai vorda Mikelai tsabe gurso chejeturi Boshgetkhos kejeturi chemi azrit mezruli enis shgheradoba zalyan ukhteba jazz იმიტომ რომ ამენაში არის ასევე რიტმი ის რიტმი რაც jazz ჭირდება სისტრაფე ასევე ალბათ მეგრული ტემპერამენტიც ჩემი გამოსილებიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ ჯაზის მომღერალს იგივენაირად შეუძლია იმპროვიზაცია გააკეთოს, როგორც ინსტრუმენტალის. ჯაზის შესრულება არ არის მხოლოდ ბალადის ან რაღაც რომანსის ლამაზად შესრულება, ამ დროს არის იმპროვიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ რაღაც ფანტაზია, მუსიკალური ფანტაზია, ეს არის ნამდვილად აუცილებელი. Шалия коги чуна ბავშვობაში ქარიან ამინჩი გავდიოდი გარეთ ხანდახან წვიმდა კიდევაც ქოლგით და წამოვიდგენდი რომ ჩემ სეზონში მყავდა პუბლიკა და მე მათთვის მღეროდი ხოლმე და ამ დროს მახსოვს რომ მე მღეროდი სიმღერებს ჩემეპორად სცენაზე დგომის დროს თქმა უნდა მახსენდება ხოლმე ჩემი ბავშვობა, ჩემი პირველი კონცერტები, ჩემ სეზონში არარსებული პუბლიკისთვის და ნამდვილად ბედნიერი ვარ და ძალიან კმაყოფილი ჩემ ცხოვრებაში რომ მე ეს ნამდვილად განვახორციელე. ჯაზი ეს მუსიკა არის ჩემი ხასიათი, ჩემი ბუნება და
მაშინ როდესაც ეს მუსიკა მე აღმოვაჩინე, აღმოვაჩინე საკუთარი თავიც. ნანანა